Yes, იყო 30 აპრილი და მობილიზებული ვარ ხო? საპირველ მაისად მოგესწრო. წარწერა რომ აი მხედა, ეს იყო ფოტო. და მოერთი სურათი სამახსოვროდ გადაგვეულა და გამევიარეა, ჩამაჯინეთ იმას. ხო და ფანტანი შეერთება და კიდე ცოტა ისე იღებდა სურათს. ყველა ჩაგვესწრო. ასე რომ ისი ეიწევდა ხმას, ეიწევდა შეკავლი. პირველი ნამდვილი ფოტო. ნამდვილად პირველი. დიდი დიდი არება მანეთი და 30 თუ 4 კაპი. ყველა სამუშაოდან საწმის არიან ყველა. მეური აღარა წევიდან ამ გარეთ. ზოგ ხტები, ზოგ ვერ ხტები. მები იყო აკოფიანები. მაგრამ ცენტერადზეა სასული არ უცეს. აგერა ბერძე იგინის წევიდა ოჯახი. მახარადი იყო აგერა. ნიხო. აი ხალე გესწორებს ახლა არის. ახირა ცხონებული მოვდა. აი. ყველა გვევაგება იმით რომ ყველა მონაწილე ვიღაც მაგის ერთი ხორე უჩენები და ორი. ბევრს გული დაწუტა რომ დღეს არ იყვე, კიდე ცოტა აღარ დარჩა. მე ამაგება აღარ ვერება. ეს თარკალა რომ შევხედე გამახსენდა ირო მაჩი თარკალა ყვარ. 30 წელი გასულა. ცოტა მეც. შეხვედრას მიქნით ჩემ ახალგაზრდობასთან, ჩემ მეგობრებთან, რომელთა გახსენება შეხვედრა წარსულთან.